ბოლო დღეებში ქართულ მედიაში მესაქონლეებისათვის ახალი ვალდებულებების შესახებ ინფორმაცია გავრცელდა, რომლის თანახმადაც ორი ან მეტი ძროხის, ყოლის და რძის ნაწარმის გაყიდვის შემთხვევაში მათ რეგისტრაციის და ახალი საფასურის გადახდის ვალდებულება უჩნდებათ. ინფორმაციაში ნათქვამი იყო, რომ ცვლილება ძალაში 2020 წლიდან ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ვალდებულების ფარგლებში შედიოდა. თემაზე შესაბამისი განმარტება უკვე სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გააკეთა და გაირკვა, რომ არანაირ ფინანსურ გადასახადზე საუბარი არ არის. უფრო ცვლად ამაზე ახლა თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს და გაგვარკვევს, ნამდვილად დაჭირდება თუ არა 2 ან 3 ძროხის ყოლის შემთხვევაში ადამიანებს გადასახადის გადახდა. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 2-3 ძროხის ყოლის შემთხვევაში მეპატრონეს საფასურის გადახდა და ფინანსური ვალდებულება დაეკისრება სინამდვილეს არ შეესაბამება. 2020 წლიდან ბიზნეს ოპერატორად რეგისტრაცია სავალდებულოა მხოლოდ იმ ფიზიკური პირებისთვის, ვინც აწარმოებს და ბაზარზე განათავსებს სურსათს. რაც შეეხება ხარჯს, ბიზნეს ოპერატორად რეგისტრაცია უფასოა. რეგისტრაციის ვალდებულება ნამდვილად უკავშირდება ევროკავშირთან თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების ფარგლებში აღებულ ვალდებულებებს და მისი მიზანია მომხმარებლის ჯანმრთელობის დაცვა, სამომხმარებლო ბაზრის უგნებელი სურსათით უზრუნველყოფის გზით. სამწუხაროდ ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, როცა ქართულ მედიაში ევროკავშირის მოთხოვნებთან დაკავშირებით გარკვეული სახის დეზინფორმაციები ვრცელდება, ნებსით უნებლიეთ კონკრეტული პირების ეკუთარი პოსტებით თუ სტატიებით ხშირად გადაუმოწმებელ ინფორმაციასაც ავრცელებენ, რაც საზოგადოებაში ევროკავშირის მიმართ გარკვეული სახის ნეგატიური განწყობის დანერგვასაც უწყობს ხელს. წლების განმავლობაში ასეთი ბევრი შემთხვევა იყო, ყველაზე დასამახსოვრებელი კი თავისი შინაარსით, მაინც 1 წლამდე გოჭების დაკვლის აკრძალვაზე გავრცელებული ამბავი გამახსენდა. ალბათ ყველას გვახსოვს ამ საკითხზე ატეხილი დიდი აჟიოტაჟი. ბევრმა მედიამ Facebook-ზე გავრცელებული პოსტი სერიოზულად მიიჩნია და როგორც სინამდვილე ისე გავრცელა, რაც რასაკვირველია არ შეესაბამებოდა სიმართლეს. მსგავსი მოთხოვნა ევროპის არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს, თუმცა ევროგაერთიანების კანონმდებლობა ცხოველთა კეთილდღეობის სტანდარტებს აწესებს, რისი დაცვაც წევრი ქვეყნებისთვის სავალდებულოა. ასევე ბევრი მითქმა-მოთქმა იყო მსხვილფეხა საქონლის პასპორტიზაციის თემაზეც, მისი ერთადერთი მიზანი კი რეალურად რეგისტრირებული საქონლის და მათი სადგომის შესახებ ინფორმაციის ერთიანი ელექტრონული ბაზის შექმნა იყო, რაც ასევე ამარტივებს მიკვლევადობას. რეალურ მოთხოვნებზე, ფინანსურ დანახარჯებზე და მოთხოვნების მიზეზებზე და მიზნებზე კიდევ ერთხელ უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად. გიორგი ჩიტაძე, საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის სერვისებისა და რეგიონალური განვითარების დეპარტამენტის უფროსია ჩვენთან ერთად დილიდან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ამ საკითხით რომ დავიწყოთ საუბარი, რადგანაც ბოლო დღეებში დიდი აჟიოტაჟი იყო Facebook-ზე. რას უკავშირდება ამ რეგისტრაციის ვალდებულება და რეალურად რაზეა ლაპარაკი? არის თუ არა ეს ფინანსურ დანახარჯებთან დაკავშირებული და რატომ უნდა დავრეგისტრირდეს ის პირები, ვინც თუნდაც 2-3 ძროხა ყავს და აწარმოებს რაღაცა ბაზარზე ამ პროდუქციის განთავსებას? გამარჯობათ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენ სწორად აღნიშნეთ შესავალში, რომ ნამდვილად ეს რეგისტრაციის ვალდებულება არის და ეს არსებობს ევროკავშირის ვალდებულებების ფარგლებში. ევროკავშირის ვალდებულებები მეწარმეებისთვის რა თქმა უნდა დაკავშირებული არის იმასთან, რომ მათ უნდა უზრუნველყონ პროდუქტი, რომელსაც ისინი აწარმოებენ, რომელსაც ისინი ბაზარზე განათავსებენ. აი ეს პროდუქტი უნდა იყოს ადამიანის ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო უვნებელი. რეგისტრაცია ზუსტად ამ ნაწილში უკავშირდება ვალდებულებას იმისათვის, რომ მეწარმეები, რომლებიც გადაწყვეტენ, რომ ესეთი სახის პროდუქტი უნდა აწარმოონ, სახელმწიფო უწყებებისთვის იყოს მიკვლევადი და მათ შეეძლოთ, რომ ასე ვთქვათ, ბაზარზე განთავსებული პროდუქტიდან შეეძლონ აღმოაჩინონ კონკრეტულად ის პირუტყვი, რომელთაგანაც იქნა წარმოებული ეს პროდუქტი. ზუსტად აი ამ მიკვლევადობის ჯაჭვის ერთ-ერთი კომპონენტი არის ზუსტად რეგისტრაცია და პირველი ნაწილი არის ეს. ერთი რამე თქვენ თავიდან სწორად აღნიშნეთ, ანუ ბევრი სპეკულაციები არის საქართველოსა და ევროკავშირის შორის არსებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების, ასე ვთქვათ, შინაარსთან დაკავშირებით და ხშირად ადამიანები ამას არასწორად იყენებენ, არაკეთილ სინდისიერადაც შეგვიძლია ვთქვათ. უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ცალსახად აღვნიშნო და ვთქვა ის, რომ არ არსებობს არც ერთი ევროპული რეგულაცია, რომელთან საქართველოსაც აქვს ვალდებულება, რომ დაახლოოს თავისი კანონმდებლობა. ისეთი რეგულაცია არ არსებობს ევროკავშირის მიერ მიღებული, სადაც რაიმე სახის გადასახადის შემოღებაზე იქნება საუბარი. ეს ვიდეო მითქვა, რომელიმე მიმართულებით ICFT-ის პარაგრაფში რაც გვაქვს და ამ შემთხვევაში რადგან სოფლის მეურნეობაზე ვსაუბრობ, ითვალისწინებს თუ არა რაიმე რეგულაცია იმას, რომ კონკრეტულად ფიზიკური პირის მიერ, რომელიც აწარმოებს რაიმე სოფლის მეურნეობის პროდუქტს, ვალდებულება აქვს გადაიხადოს რაიმე თანხა. არც ერთი რეგულაცია, ცალსახად შემიძლია გითხრათ, არც სურსათის სფეროში, არც ვეტერინარიაში, არც ფიტოსანიტარიაში და არც ინდუსტრიული მიმართულებით მსგავს
თავისი ტიპის ნორმას არ იცნობს, ანუ რეგულაციებში არასდროს არ იწერება რაიმე სახის გადასახადთან დაკავშირებული მოთხოვნები. ეს ნამდვილად არის გამოგონილი და ვფიქრობ, რომ ეს სწორად უნდა იქნას მიტანილი ადამიანებამდე და ალბათ ამ კუთხით ეს კიდე ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ასეთი ტიპის პრობლემები, ეს არის კომუნიკაციის პრობლემა, ისევ რომ თქვა, ასეთი ბევრი ინფორმაცია ვრცელდება, ხანდახან აბსურდულიც კი და რაღაცა ნეგატიური გაზრების გაჩენას უწყობს საზოგადოებაში, ხალხს მithumetes, ვინც თქვა, ვისაც არ მეუწვდება ხელი ბევრი ინფორმაციაზე ინტერნეტთან და ასე შემდეგ. რა უნდა გააკეთოს მთავრობამ იმისთვის, რომ დაცული იყოს? რა თქმა უნდა, სამუშაო არის საინფორმაციო კამპანიების ნაწილში, ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, აქტიური აქტორი ამ მიმართულებით, აქტიური ორგანიზაცია არის სავაჭრო-სამრეწველო პალატა. ჩვენ მუდმივად ხვდებით რეგიონებში მეწარმეებს სხვადასხვა თემებზე, ვიღებთ, ასე ვთქვათ, აქტუალურად იმ საკითხებს, რომელიც კონკრეტული პერიოდის განმავლობაში, მაგალითად 2019 წლის განმავლობაში უნდა იქნას მიღებული საქართველოს მთავრობის მიერ სხვადასხვა სფეროში. ეს უკავშირდება მხოლოდ DCFTA-ის ნაწილებს და თითოეული, ასე ვთქვათ, სპეციფიურ დირექტივებთან დაკავშირებით, სპეციფიურ რეგულაციებთან დაკავშირებით მეწარმეებს ვაწვდით ინფორმაციას. დეტალურად ჩაგყავს, ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო კარგი ექსპერტები ამ სფეროში, ვინც არსებობენ საქართველოში და შემდგომში ვცდილობთ, რომ ადამიანებთან სწორად მივიტანოთ ინფორმაცია. სხვადასხვა წყაროები, სხვადასხვა ადამიანები ხარ რატო ცდილობენ იმას, რომ ასე ვთქვათ, საზოგადოება შეცდომაში შეიყვანონ, ეს მე გამიჭირდება უბრალოდ რომ თქვა, თუმცა ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ესეთ გამოწვევებს ვებრძოლოთ იმით, რომ სწორი ინფორმაცია მივაწოდოთ მეწარმეებს და გქონდეს ინტენსიური შეხვედრები მათთან და ამ კუთხით მუშაობს აქტიურად ეკონომიკის სამინისტროც, სოფლის მეურნეობის სამინისტროც, ახლა უკვე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროც და რა თქმა უნდა სავაჭრო-სამრეწველო პალატა ჩვენ მათ ვეხმარებით და მუდმივად გვაქვს შეხვედრები რეგიონებში განსაკუთრებით იმისთვის, რომ ფერმერებს სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია. რამდენად როულად და ასე ვთქვათ, ვადებში რამდენად ვეტევით ამ ჰარმონიზაციის პროცესში და იმ ყველა რეგულაცია რაც გვაქვს, რამდენად სწრაფად ვასრულებთ, ასე ვთქვათ, წლების მიხედვით თუ გადავხედავთ 22 წლამდე უნდა დასრულდეს რაღაც კონკრეტული ვალდებულებების გაწერა. წელს რა არის დაგეგმილი და ვეტევით თუ არა? ხო, სურსათის სფეროში 22 წლამდე არ უნდა დასრულდეს, 2027 წლამდე უნდა დასრულდეს. კი, აქტიურად მიმდინარეობს, ვეტევით, მთავრობა მიყვება, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმას, რომელიც მოცემული არის DCFTA-ის შეთანხმებაში. აქვე უბრალოდ ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ 2019 წლის განმავლობაში, 2019 წლის განმავლობაში სურსათის მიმართულებით უნდა დაინერგოს საქართველოში, ასე ვთქვათ, 22 ახალი რეგულაცია. ეს თუ უფრო დეტალურად ჩავალთ, ვეტერინარიაში არის 7, სურსათის უვნებლობაში 7 და ასე ვთქვათ ფიტოსანიტარიაში, რომელიც მცენარეებთან დაკავშირებულ საკითხებს ეხება, აქ არის 8 რეგულაცია. თუმცა გამოწვევა ამ მიმართულებით, ანუ დაახლოვება გამოწვევა არ არის. ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთავრობა ეფექტურად მუშაობს და ახორციელებს იმას, რომ რეგულაციების მიღება ხდება ვადაში, განსაზღვრულ, ასე ვთქვათ, ვადის შესაბამისად. თავარი არის ის, რომ ის რეგულაციები, რომლებიც მაგალითად გასულ წლებში იქნა მიღებული, ასე ვთქვათ, როგორ შევა ძალაში და როგორ აღსრულდება ის. მაგალითად, ახალი, ესე ვთქვათ, ჩვენ სავაჭრო-სამრეწველო პალატაში, როცა ხვდებით ფერმერებს, ერთი არის მიმართულება, რომ ვეუბნებით რა მოსალოდნელი, ანუ რა რეგულაცია უნდა იქნას მიღებული, ხოლო მეორე არის ის, რომ მათ ვაწვდით ინფორმაციას, რომელი რეგულაცია უნდა შევიდეს ძალაში 2019 წელს. ეს ხშირად არის განსხვავებული ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც რეგულაციის მიღება ხდება მაგალითად 2019 წელს, პირობითად ვამბობ, შესაძლებელია მისი გარდამავალი პერიოდი განისაზღვროს 1 ან 2 წლით და ეს ნიშნავს იმას, რომ ეს რეგულაცია 20 წელში ან 2021 წელში უნდა შევიდეს ძალაში. ამიტომ წელს მაგალითად 2019 წელს ძალაში შედის 28 რეგულაცია, რომელიც მიღებული იქნა წინა წლებში და შესაბამისად გამოწვევა სწორედ არის ერთის მხრივ ის, რომ მთავრობა არ უნდა ჩამორჩეს მიღების რიტმს, მიღების ესე ვთქვათ, ახალ რეგულაციებთან დაახლოების ესე ვთქვათ მიმართულებას და მეორე მხრივ უნდა უზრუნველყოს ეფექტურად აღსრულება იმ რეგულაციების, რომლებიც ასე ვთქვათ შედის ძალაში მაგალითად 2019 წელს. ამას ალბათ გვაჩვენებს ასე ვთქვათ
სიტუაცია, როგორ ასე ვთქვათ, არსებული გარემო, ნახავთ როგორი იქნება ეს ეხლა რთული იქნება ამის შეფასება. აქამდე არ ყოფილა ჩავარდნა და ნახოთ 2019 წლის ბოლოსაც როგორ იქნება ასე ვთქვათ რეგულაციების ძალაში შესვლის მიმართულება. ჰარმონიზაციის პროცესში თქვით, რომ ვთქვათ გამოწვევასაც ვერ დაარქმევდით ამ პრობლემებს, რადგან ვისაუბრეთ, რა არის მთავარი ხარვეზი, არ ვიცი, მთავარი პრობლემა, რაც ქართულ კანონმდებლობასთან დაახლოებით და ქართულ წარმოებლებთან ამ ევროკავშირის ჰარმონიზაციას არა დაახლოებას ვეძახით, აპროქსიმაციას ვეძახით ჩვენ. ასე ვთქვათ, როგორც დღევანდელი სიუჟეტის ასე ვთქვათ წინარე მოსამზადებელ ეტაპზე, რატოც მომზადდა თუნდაც დღევანდელი აი ეს ჩვენი დისკუსია, ჩანს იქიდან რომ ინფორმაცია არის მნიშვნელოვანი, სწორი ინფორმაციის მიტანა ასე ვთქვათ საზოგადოებამდე, რა თქმა უნდა და შემდგომი გამოწვევა არის უფრო მეტად ვიდრე ადმინისტრაციული რესურსის ასე ვთქვათ გაძლიერება, ბევრად დიდი გამოწვევა არის ის რომ მეწარმეებს კონდეთ შესაძლებლობა პირველ რიგში მიიღონ სწორი ინფორმაცია და შემდგომში კონდეთ შესაძლებლობა წვდომა იმ რესურსებზე, ფინანსურ რესურსებზე, რომელიც დაეხმარება მათ, რომ აი ეს რეგულაციები, რომელზეც ახლა ზოგადად ვისაუბრეთ ჩვენ, იყოს ეფექტურად აღსრულებული და ასე ვთქვათ იმპლემენტირებული კანონმდებლობაში და ზოგადად რეალურ ცხოვრებაში. კი ბატონო და მოკლედ კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ იმას, რომ ეს ყველა ვალდებულება, რაც დაინერგა და რაც უნდა დაინერგოს, არც ერთი არ უკავშირდება ფინანსურ დანახაჯებს და ეს ფოთვა, რომელიც ვრცელდება ხოლმე საზოგადოებაში და რაღაცა უშუალოდ წარმოგვიდგენთ. დავამშვიდოთ საზოგადოება, რომ კიდევ ერთხელ და ჩვენი ეთერი მომატება DCFT-ის ფარგლებში მათ ნამდვილად არ ემუქრებათ. იმ მავნებლებს თუ კი ესეთები არსებობენ, რომლებიც რაღაც გაუგებარ ინფორმაციებს ავრცელებენ, მე ვიტოვებ უფლებას, რომ მქონდეს ეჭვი, რომ ეს რეალურად ევროკავშირის ფასეულობების დისკრედიტაციისთვის საც ხდება. ყოველს უბრალოდ მოგიწოდებთ, რომ BMG-ს მაინც გადახედოთ და ნახავთ რეალურად იმ რესპონდენტებს, რომელთა სიტყვას ყოველგვარი გადამოწმების გარეშე შეგიძლიათ ენდოთ და მათ შორის ერთ-ერთი გიორგი ჩიტაძეა, საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის სერვისებისა და რეგიონალური განვითარების დეპარტამენტის უფროსი, რომელიც თათია ჩაფიჩაძეს და ცხადია საქმიან დილას სტუმრობა. გიორგი, მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებები.